სააკაშვილის პრობლემა არ არის. მაგას არ გეტყვი. არა, ჩავიცო ძალიან ძალიან ხო, რაღაცას გაიკეთებ, ცის ხელი მოგეწამეთ, კაცო რა. მე მინდა შევიტანო არა მხოლოდ იმაში სიცხადე თუ რა მდგომარეობაში ვარ მე, არამედ იმაში თუ რა მდგომარეობაში არიან ჩემს მდგომარეობაში მყოფი ადამიანები, რომლებიც გათავისუფლდნენ, არა აქვთ არანაირი საარსებო წყარო, არანაირი შემოსავლის წყარო. მე პირადად არც სახლ-კარი გამაჩნია, არც არანაირი შემოსავლის წყარო არა მაქვს. აი ესე ქუჩაში ვათენებ, დედის საფლავზე ვათენებ ღამეებს. ყველას მივმართე, ვისაც შეეძლო დახმარება გაეწია ჩემთვის. თავად ბატონ გია ცაგარეიშვილსაც, პარლამენტარს, საშილა აღსრულების პრობაციის და იურიდიული დახმარების მინისტრსაც, ზოზერ ზუბარსაც მივმართე. განცხადებით, მაგრამ იქიდან მომივიდა ცივი უარი.